ბაშუმში რეკრეაციული ზონის განვითარების გეგმის პროექტზე მუშაობა იწყება. თემაზე დღეს არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ გამართულ შეხვედრაზე გახდა ცნობილი, სადაც კურორტის განვითარების საკითხზე იმსჯელეს. ორგანიზაცია სენის და ხულოს მუნიციპალიტეტის გამგეობის ერთობლივი ძალისხმევით წინასწარ მომზადებული გეგმისა და საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად გასუფთავდა კურორტზე არსებული უკანონო ნაგავსაყრელი. ტერიტორიაზე კი აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოსთან კონსულტაციის შედეგად არასამთავრობო ორგანიზაციამ ბეშუმის ტყის განვითარების პროექტი მოამზადა, რომელიც საკურორტო ინფრასტრუქტურის შექმნას და სერვისების განვითარებას გულისხმობს. ასევე მუშავდება ტერიტორიის სიტუაციური ზონირებისა და ინფრასტრუქტურის განვითარების კონცეპტუალური რუკები. ეს იყო, ასე ვთქვათ, მოუწესრიგებელი ამ ტურისტული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და რეკრეაციული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. უკვე მომზადდა პროექტი ადგილობრივ სპეციალისტების მიერ, რომელიც ითვალისწინებს მაქსიმალურად თანამედროვე სტანდარტებით რეკრეაციული ზონის განვითარებას. ეს ახლავთ დაახლოებით 62 ჰექტარი. სენის და ხულოს მუნიციპალიტეტის, ასევე აჭარის გარემოსდაცვის სამმართველოს ერთიანი თანამშრომლობით და ერთიანი კონტრიბუციით ჩვენ მოახერხეთ, რომ მიმდინარე წელს ბეშუმის არალეგალური ნაგავსაყრელიდან გავიტანეთ 6000 ტონა საყოფაცხოვრებო ნარჩენი ახალციხეში და მომზადდა ბეშუმის ტყე პარკის განვითარების პროექტი. დღეს არის ამ პროექტის პრეზენტაცია და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ მომავალ წელს უკვე დაიწყება რეალურად აი ამ პროექტის განხორციელების შესაძლებლობები.